ხულოს მუნიციპალიტეტის თვითმმართველობაში თანამშრომელთა შესარჩევი კონკურსის დასრულების შემდეგ 11 პოზიცია კვლავ ვაკანტური დარჩა. მესამე გასაუბრების ეტაპზე გადასული კონკურსანტები კი შედეგებს აპროტესტებენ და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე საუბრობენ. რა პასუხი აქვს კონკურსის კომისიას და ხულოს გამგებელს ჩვენი რეპორტაჟიდან შეიტყობთ. ხულოს გამგეობასა და საკრებულოში გამოცხადებული კონკურსის მონაწილეები ამტკიცებენ, რომ მესამე ეტაპზე შერჩევა პარტიული ნიშნით მოხდა. კონკურსანტი ასლან ტუნაძე ფიქრობს, რომ მესამე ეტაპიდან გამოთიშვის მიზეზი არჩევნებზე მისი პარტია ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციასთან თანამშრომლობა გახდა. პოლიტიკური და პირადი შეხედულებით მოხდა კონკურსში გამარჯვებულთა გამოვლენა. მე არ ვაკნინებ კონკურსში გამარჯვებულთა ცოდნას. გამგებლის არჩევნებში ერთ-ერთი კანდიდატი ბურჯანაძის პარტიიდან. ესეც ალბათ კი არა, მანაც იმოქმედა ჩემს ჯერჯერობით მოქმედებს ჩემს მომავალ კარიერაზე. ტესტირება, რასაც ქვია კომპიუტერთან, გავიარე და დავაგროვე საკმაოდ ჩემი აზრით 53 ქულა. ასლან ხოძრევანიძე დიდაჭერაში გამგებლის ერთადერთი წარმომადგენელია, რომელმაც ტესტირება გადალახა, ხოლო მესამე ეტაპზე წარუმატებლობას იგი პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. გამოჩნდა აიმ გასაუბრებაზე თვითონ გამგებლის პიროვნულად ჩემდამი დამოკიდებლობა, იმიტომ რომ მოგესალმებით, რომ 2014-ში იყო ადგილობრივი თვითონ არჩევნები. კენს იყრიდა ბატონი ბესიკ ბაუჩაძე კონკურსის კანდიდატად, ასევე იყრიდა კენს პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი ბატონი ემზარ ბულქვაძე. მე ვიყავი სწორედ ბატონი ემზარის მხარდაჭერი. კონკურს არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები აკვირდებოდა. თეონა კაკაციძის ინფორმაციით, აღნიშნულმა პირებმა დადებითი ქულები მიიღეს გასაუბრებაზეც. კომისიის წევრის ედუარდ მიქელაძის განცხადებით, არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასება ზეგავლენას ვერ ახდენს კომისიის გადაწყვეტილებაზე. მე კონკრეტულ პიროვნებაზე ვერ გავაკეთებ კომენტარს. მე შემიძლია მთლიან პროცესზე ვთქვა, რომ ეს პროცესი იყო ძალიან, ასე ვთქვათ, გამჭირვალე და ყველაფერი იყო იმისთვის, რომ პიროვნებებს წარმოიჩინა თავიანთი შესაძლებლობა. რაც შეეხება ახლა კონკრეტულ პიროვნებას ან არასამთავრობოებს, შესაძლებელია მათ თავიანთი მოსაზრება აქვს და კომისიის თავიანთი მოსაზრება შესაძლებელია, რომ რამოდენიმე პიროვნებაზე არ დაემთხვა ჩვენი, ასე ვთქვათ, მოსაზრები. ხულოს გამგებელი ბესიკ ბაუჩაძე პარტიული ნიშნით დანიშნვას უარყოფს. ბაუჩაძის განცხადებით, დარჩენილ ვაკანტურ ადგილებზე დროებით მოვალეობის შემსრულებლები დაინიშნებიან. ნებისმიერ კონკურსანტს ჰქონდა უფლება, რომ შესაბამისად განაცხადი შეეტანა საპრეტენზიო კომისიაში. მე, როგორც მაქვს ინფორმაცია თქვენს მიერ ჩამოთვლილ პიროვნებებს, საპრეტენზიო კომისიაში განაცხადი არ წარუდგენიათ. ხულოს საკრებულოსა და გამგეობაში 42 ვაკანტური ადგილის დასაკავებლად სულ 800-მდე კონკურსანტი იბრძოდა. ვაკანტურ ადგილებს რამდენიმე დღეში ოფიციალურად დაიჭერენ ის პირები, ვინც მესამე ეტაპზე 3 ან მეტი ქულა მიიღო.